შეიქმნა სრულფასოვანი შეგრძნება, რომ შენ განსხვავებული ხარ. შენ განსაკუთრებული ხარ. თავისთავად ცხადია, თან უნდა გესმინოს, რომ ეს განსაკუთრებულობა შეიძლება ილუზიაა. იმიტომ რომ ჩვენ ყველანი კულტურით მოქსოვილი ადამიანები ვართ. ყველა ისეთ ქცევებს ვიმეორებთ, რომელიც კულტურის მოდელებშია გაწერილი და რაღაც ახალს ვერ მოიგონებ. მერანი უკვე დაწერილია. აქილეს last stand-ი უკვე იმღერეს. ანუ შენ ახალს რას გააკეთებ? შეიძლება ვერაფერს, მაგრამ ამავე დროს ყველაფერს. ანუ ის ფაქტი, რომ შენ კულტურით მოქსოვილი ადამიანი ხარ, შენი იმ კულტურიზაციის კონკრეტულ კომბინაციას განსაკუთრებული ღირებულება აქვს. და ამ ღირებულებას სჭირდება გავითარება. ანუ როგორ ემსახურები საზოგადოებას? რა სიკეთეს ამატებ შენ საზოგადოებრივ ქსოვილში? შენს მომსახურებას კონკრეტულად რა ღირებულება?